საბურთალოს რაიონში გამწონების აქცია გამართა თბილისის მერის მოადგილემ და საბურთალოს რაიონის გამგებელმა ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად კიპარისის ნერგები დარგეს. ახლად გაშენებულ უბანში რამდენიმე მრავალბინიანი კორპუსის მცხოვრებლებმა სკვერისა და სათამაშო მოედნის მოწყობის თხოვნით თბილისის მერს გასულ წელს მიმართეს, თუმცა ამ მიწის მონაკვეთი კერძო საკუთრებას წარმოადგენდა. სკვერში კეთილმოწყო საფეხმავლო ბილიკები, დაედგა საპარკის გამები, ასევე სათამაშო და სპორტული ინვენტარი. Როგორც თბილისის მერის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის მჭიდრო დასახლებულ უბნებში მსგავსი ტიპის პატარა სკვერების და ბაღების მოწყობა. ეს სკვერი არის ძალიან კარგი მაგალითი, თუ კერძო სექტორთან თანამშრომლობის, აქ უნდა შენებულიყო კორპუსი და მათთან თანამშრომლობით მოსახლეობის მოთხოვნით მოხდა ამ ტერიტორიის ჩანაცვლება და დღეს საკმაოდ ლამაზი სკვერია მოწყობილი. ამ სკვერში დღეს განხორციელდა ხეების დარგვის პროცესი. საბურთალოს რაიონში გამწვანების აქცია დაიწყო ახალგაზრდების სკვერიდან, სადაც 20 ძირი ჰორიზონტალური კიპარისი დაერგო. ეს არის დასაწყისი, ჩვენ საბურთალოზე ვაგრძელებთ დარგვის პროცესს. ეს იქნება ამ ხანაგობებში თუ სხვადასხვა სკვერებში, სხვადასხვა ტერიტორიებზე. ჩვენს უბანში მსგავსი სკვერი არ არსებობდა. არჩევნების შემდეგ ბატონ დავით თხოვეთ, რომ მოწყობილიყო პარკი და დღეს უკვე ძალიან მოხარულები ვართ ყველანი, რომ მოხდა ახალი პატარა ნარგავების დარგვა, რაც კიდევ უფრო მეტად გაალამაზებს ჩვენს პარკს და რამოდენიმე წლის შემდეგ ქარსაცავი ზოლიც იქნება.